ძალიან მნიშვნელოვნად არის წარმოჩენილი ეს საკითხი, საკონსტიტუციო ცვლილება არის ინიცირებული. დარბაზში ამ საკითხის განხილვას 80 ხელმომწერიდან ესწრება 10-12 ოდე. მე მინდა 7 ვითარებაში განვიხილოთ საკითხი. როგორც მოხსენებელმა ბატონმა ზვიაძიძე გუნმა ბრძანა, იმის გამო, რომ 13 ხმა არ იკრიბება, იმის გამო, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ პოლიტიკური ბოიკოტი გამოაცხადა და იმის გამო, რომ ეს პროგნოზირებადი იყო ორი თვის წინაც, რომ ისინი კენჭისყრის მომენტისთვის არ იქნებოდნენ პარლამენტში და დარბაზში, ამის გათვალისწინებით და ბევრი სხვა ფაქტორის გათვალისწინებით რესპუბლიკელებმა ამ საკითხის ინიცირებისას თქვით, რომ კი ბატონო, ვისაც აქვს სურვილი ინიცირებაში მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ წინას არ გეუბნებით, რომ ამ პარლამენტში, ამ მოწვევის პარლამენტში 113 ხმა არ იკრიბება და საკითხი კენჭისხაზე ვერ დადგება. დღეს მომხსენებელმა ზვიაძიძეგურმა დაადასტურა, რომ საკითხი კენჭისხაზე ვერ დადგება, იმიტომ რომ როცა არ არის 113 ხმა ხმის მიმცემი კონსტიტუციის ცვლილების რეგისტრაციაში, რომ არ გატარდება 113 ადამიანი, ვერ დასვამთ კენჭისხაზე საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომლის აუცილებელი მინიმუმი არის 113 ხმა. ამას გულისხმობდით ჩვენ, როცა მაშინ ძალიან მშვიდა წყნარ ჩვენს განცხადებაში საკითხის არსში შესულის გარეშეც პროცედურული თვალსაჩინოდ გეუბნებოდით, რომ ეს საკითხი ამ მოწვევის პარლამენტში ვერ იქნება მიღებული და რომ ინიცირებას აქვს პოლიტიკური ხასიათი და მე ახლაც მოგიწოდებთ. რა კი იმის გათვალისწინებით, რომ პარლამენტში არის ასეთი ვითარება, რომ პარლამენტში ამ საკითხის კენჭისხრა ვერ მოხერხდება. ამიტომ, ნუ შევქმნით ერთმანეთისაგან ტრის ხაზს. არ ვარგა ამ საკითხის წამოწევა წინა საარჩევნო კონტექსტში. არ გვინდა ნებსი თუ უნებლიეთ სხვა ქვეყნებში, ევროკავშირში თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე ამა თუ იმ ტენდენციების შეფარული თუ პირდაპირი რაღაცა შემოტანა ამ საკითხის განხილვაში. წერია ქართულ კანონმდებლობაში, წერია ჩვენს კოდექსში, რომ ქალი და კაცის ერთობა არის ქორწინება ოჯახის შექმნის მიზნით, განსაზღვრულია ჩვენი კანონმდებლობით და არ ისმება ეს საკითხი, არ დგას დღეს საქართველოში მოთხოვნილება ამ საკითხის გადახედვისა. ნუ ვეძებთ პრობლემას იქ, სადაც არ არის. ცალკეულ ადამიანს თუ აქვს, ან თუნდაც პატარ-პატარა ჯგუფებს თუ აქვს რაიმე ტიპის განწყობები, მოლოდინები, შორეული მომავლისთვის, ეს არ არის დღევანდელი პოლიტიკური და საზოგადოებრივი დღის წესრიგი ქვეყანაში. დღეს საქართველოში არ ისმება საკითხი, რა შვაშია ერთი სქესის წარმომადგენელთა ქორწინების თემის შემოტანა ჩვენი დღევანდელი კანონმდებლობით განსაზღვრული, რომ ქალი და კაცის ნებაყოფლობითი ერთობა არის ქორწინება ოჯახის შექმნის მიზნით, აი ეს ჩავწეროთ დღევანდელ კანონში, თუ ჩავწეროთ ეს ფორმულირება კონსტიტუციაში, ამ თემას განვიხილავთ ხომ რა შვაში ეს ერთი სქესის ადამიანების, ერთნაირი სქესის ადამიანების ქორწინების შემოტანა არ შემოტანასთან. არ დგას ის საკითხი. გავმიჯნოთ ეს თემები. ჩვენ დღეს კანონმდებლობით გვაქვს, რომ ქალის და კაცის ერთობა არის ქორწინება. კანონმდებლობით ინიციატორები თვლით, რომ ეს იყოს ჩაწერილი კონსტიტუციაში, როგორც მაგალითად ჩაწერილია ხორვატიის კონსტიტუციაში. ამასთანავე ხორვატიაში კონსტიტუციაში წერია, რომ ოჯახი არის ქალის და კაცის ერთობა და ამასთანავე ხორვატიაში კანონია მიღებული, სადაც ერთი სქესის, ერთნაირი სქესის ადამიანების სამოქალაქო კონტრაქტიც არსებობს. ასე რომ, სხვა როგორც ზვიადი ლაპარაკობდა, არის სხვადასხვა ფორმა, სხვადასხვა ხარისხი ერთი და იგივე სქესის ადამიანების ურთიერთობების ლეგალიზებისა სხვადასხვა ევროპულ ქვეყანაში. ზოგან ამას ქორწინება ჰქვია, ზოგან სამოქალაქო კონტრაქტი ჰქვია, ზოგან შვილთაყვანის უფლება არის, უფრო მეტ ადგილას შვილთაყვანის უფლება არ არის. მე მოცემულობაზე არ ვლაპარაკობ, მე ხას უსვამ, მე არ შევდივარ საკითხის არსობრივ განხილვაში.
და მე არ დავიწყებ ახლა გახსენებას ნადიმის ვთქვათ ანტიკურობის თუ რომაული კულტურის და ისტორიის როდის რა იყო და როგორ იყო ხელოვნებაში მაგალითად მე ვლაპარაკობ რომ არ მიგვაჩნია სწორად იმ რესპუბლიკელებსაც რომლებიც თვლიან და ხელი მოაწერეს ინიციატივას ორმა რესპუბლიკელმა მოაწერა ხელი რომლებიც თვლიან რომ ეს რა წერია ჩვენს კონსტიტუციაში ჩვენს კანონმდებლობაში ნორმალურია კონსტიტუციაში თუ იქნება ჩაწერილი ეს ასევე ნორმალურია და ხელი მოაწერეს ფრაქციის წევრთა უმრავლესობამ ამ ინიციატივას ხელი არ მოაწერა და პარტიის განცხადება და პოზიცია იყო ასეთი რომ არ გროვდება ეს ხმები და ისეთი მე მესმის პოლიტიკური მოტივაცია რომ არ დაუტოვოთ ეს თემა მე მესმის თქვენი ახსნას რომ არ დაუტოვოთ ეს თემა ანტიდასავლელ მარგინალურ პრორუსულ ჯგუფებს საპროვოკაციოდ პოპულისტობისთვის ამიტომ მოდი ჩვენ თვითონ ავიღოთ ეს თემა და კონსტიტუციაში ჩავწეროთ ვერ იღებს ეს პარლამენტი ამას ვერ იღებს ამიტომ ჩემი ხოვნა არის ჩემი სურვილი არის, ჩემი წინადადება არის, რომ ნუ ვაქცევთ ამ თემას ძალიან ისეთ აქტუალურ საარჩევნო პროპაგანდისტულ თემად. ეს დაძაბავს ურთიერთობას და ეს იქნება ქარიშხალი ჭიქაში და ამის საჭიროება და აუცილებლობა არ არის. ჩვენი გაკეთებულით ორივე ნაწილმა ქართული ოცნების, კოალიციის ქართული ოცნების ვინც პასუხისმგებელი ვართ, რომლებიც ცალ-ცალკე გავდივართ ამარჩევნებზე, ორი ნაწილი იქნება თუ კიდე უფრო მეტი გამოაჩენ საარჩევნო პროცესს. ჩვენი პასუხისმგებლობები გვაქვს, ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი პლუსების, ჩვენი მინუსების, წარმოვაჩინოთ რა გავაკეთეთ, წარმოვაჩინოთ რა ვერ გავაკეთეთ, ის რომ სიტყვის თავისუფლება გვაქვს, მაგრები ვართ, ის რომ ვიზა ლიბერალიზაციის ზღურბზე ვართ, და ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებისას მაშინაც ძინააღმდეგობა იყო. მაგრები ვართ, რომ ეს პასუხისმგებლობა ავიღეთ, ის რომ ასოცირებული ხელშეკრულება გაფორმებულია მთლიანად და ბოლოშია გასული. მაგრები ვართ, ეს ამ მოწვევის პარლამენტის მთავრობის დამსახურება. სიტყვის თავისუფლება უზრუნველყოფილია ქვეყანაში. მაგრამ არის ბევრი სხვა საკითხი, რაშიც ასე მაგრები ვერ აღმოჩნდით და მომჩეველთან პასუხი გვაქვს გასაცემი. რატო ვერ აღმოჩნდით? გამომჩეველი განსაზღვრავს რაში დაგვეთანხმოს, რაში არ დაგვეთანხმოს, თქვენ რაში ჩაგითვალოთ პლუსები, ჩვენ რესპუბლიკელებს რაში ჩაგვითვალოს პლუსები, რაში შეაფასოს ჩვენი ქმედებები ერთობლივი თუ ცალ-ცალკე ნაკლებად და მიუღებლად, ოღონდ პატიოსანი ვიყოთ გამომჩეველთან. მე თუ ვერ გავზარდე პენსია, ამის გამო ქახალზე დაგიწერო კონსტიტუციაში, ვერც დაგიწერ, მაგრამ მე მინდოდა რომ კონსტიტუცია ჩამეწერა, რომ ქალი და კაცის ერთობა არის ქორწინება, ეს არ მიმაჩნია სწორ პოლიტიკურ ნაბიჯად, არ მიმაჩნია ამ სათუთი თემის შემოტანა კონკრეტულ წინა საარჩევნო თემატიკაში, დაძაბულ ვითარებაში, არ მიმაჩნია სწორად და ამას გეუბნებით. ის რაც იყო ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების დროს, ის რაც იყო 2013 წლის გაზაფხულზე, ზუსტად 3 წლის წინ, იმ ვითარებასა და დღევანდელ ვითარებას შორის სხვაობა არის. არ გვყავდა მაშინ ღია დეკლარირებული თუ არადეკლარირებული პროგრესული ჯგუფები. არ იყო საპრეზიდენტო არჩევნებზე აღებული 10% და არ იყო კიდევ უფრო მაღალი პროცენტი ამ ტიპის ჯგუფების მიერ აღებული თვითმართვების არჩევნებზე. არ იყო მოძლიერებული ესეთი ანტიდასავლელი ფლანგი ქვეყანაში. უნებურად მათ სისხლზე ნუ დავასხამ ცხალს, ამიტომ მოგიწოდებთ, რასაც ვერ ვიღებთ, რო ვიღებდეთ, მაშინ მე თქვენი პოლიტიკური ლოგიკა გასაგებად მივიშნებდი ამ ლოგიკას. რასაც ვერ იღებს ამ მოწვევის პარლამენტი, კენჭის ხრაზეც კი ვერ დასვამთ. კენჭის ხრაზეც რეგისტრაციაში 13 კაცი არ გატარდა და არ გატარდება. გახედეთ ფლანგს, გახედეთ რა უნდა ამის დანახვას, რომ ამ საკითხის მოახლოების დროისთვის ეს ხალხი არ იქნებოდა ამ დარბაზში. ეს ხალხი გაერიდებოდა სულ სხვა მოტივებით, სულ სხვა არგუმენტაციით და არ მიუშვებდა ამ საკითხს კენჭის ხრამდე. შესაძლოა სხვა საკითხებსაც, მაგრამ განსაკუთრებით ამ საკითხს. ამიტომ შვიდათ ვიყოთ ერთმანეთის კონკურენტები და შვიდათ შევქმნათ ნორმალური სამომავლო თუ შევძელით კოალიციური ხელისუფლება ამ ქვეყანაში. ჩვენ არ გვინდა ერთმანეთისაგან ტრის ხატი.
ხვა